არ წაგიყვას, უნდა გაანალიზო შენი შეცდომები, ზუსტები და აი ამ ყოლების მიხედვით უნდა იმოქმედო. მაგალითად, ერთხელ ითამაშე, კაცს აბოიმა დააცალე და ვერ მოკალე, იმიტომ რომ ყველა ტყვია აცლი. აი ეს უკვე შენი ზუსტია, რაც უეჭველი უნდა გამოასწორო. შედი ტრენინგში და იურჯი რეკოილის უკეთესად დაჭერას. ორი კაცი გრაშავდა, ერთი დანოკე და მეორეზე დამიზნება ვეღარ მოასწარე. დაგნოკა, დაგაფინიშა. ესეც შენი ზუსტია. შედი ტრენინგ გრაუნდში და აკეთე ეს ვარჯიში, რაც ახლა მივაკეთებ და ეს რაში დაგეხმარება, ალბათ უკვე გეცოდინება. ასევე შეგიძლია იურჯიშო ახლო ბრძოლაში და მანქანაზე ტყვის გაყოლებაში და თუ შენ თვლი რომ ეს ვარჯიშები არ გჭირდება, მაშინ გააგრძელე სხვა მოთამაშეების ქომოგობა, იმიტომ რომ შენი ადგილი ბრძოლის ველზე არაა.